მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ესეთი დღის პროგნოზები, ტარო საჯარო გაშლები, თემატურ საკითხზე, პირად ურთიერთობებზე, კარიერაზე, ბიზნესზე. და ნახოთ აბა, ეხლა მინდა შემოგთავაზოთ შაბათი დღისთვის პროგნოზი. სხვადასხვა მიმართულებით, როგორი იქნება შაბათი დღე თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ყოფილი ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ნახოთ აბა, ღმერთმა ქნას კარგი ინფორმაცია იყოს. შაბათი დღის პროგნოზი. ჯერ შევეკითხო ჩემს ლენორმანს, როგორ ხედავს შაბათ დღეს. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად, მოდით ორ ვარიანტად გავშალოთ. და პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს ლენორმანი, პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს შაბათ დღეს, ზოგადად, ყველაფრიანად. ვნახოთ შაბათი დღე პირველი ვარიანტისთვის. ძალიან კარგი არკანი ამოვიდა სიახლეების და ეს სიახლეები თქვენს ხელში არის, აი ამ სიახლეებზე გასვლის საშუალება და ამ სიახლეებზე გასვლის ბერკეტები, გესმით? თქვენს ხელშია ეს, რო იტყვენ ოქროს გასაღები. თქვენს ხელთაა, თქვენი ინტუიცია, თქვენი უნარები, თქვენი ცოდნა. და თქვენზე კარგად არავინ არ იცის, თუ როგორ უნდა გახვიდეთ აი ამ სინათლეზე, რომელსაც მართლაც აი კარების მიღმა ისეთი კარგი რაღაცა გელოდებათ თქვენ. ღმერთმა ქნას, რომ ძალიან კარგი და ბედნიერი რაღაცა იყოს თქვენ ცხოვრებაში შაბათ დღეს. ყოველ შემთხვევაში ასე ხედავს შაბათ დღეს. გარდა ამისა, კიდევ როგორი ინფორმაცია იცით ამ არკანზე? აი რაღაც პრობლემიდან მშვიდობიანად გამოსვლა, გესმით? ურთიერთობიდან მშვიდობიანად გასვლა, ან ურთიერთობის მშვიდობიანად შეწყვეტა, აი რაღაცნაირად, აი გასვლა მშვიდობიანად, წყნარად, მშვიდობიანად. და აი სადაც მართლა ესეთი სიმშვიდეა, რომ არავინ არ არის ნაწყენი, აი რაღაცა ესეთი ინფორმაცია. თანაც საკრალური ციფრებია 33, 3 და 3. ნახოთ, როგორ ხედავს შაბათ დღეს თქვენთან მიმართებაში პირადი ურთიერთობები. ნახოთ აბა, პირადი ურთიერთობა როგორ ხედავს რაიდერი შაბათ დღეს პირად ურთიერთობას. რატომ ღელავთ, რატომ ნერვიულობთ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, ეჭვიანობთ პიროვნებაზე და არის კიდევაც საეჭვიანო, ამჩნევთ მას, რომ ისე ვეღარ არის, როგორც ადრე იყო, თუმცა არც ადრე არ იყო დიდად ერთგული და დიდად სუფთა სულის, სუფთა განზრახვით, ეს მინდოდა მიგო, სუფთა განზრახვით. ვნახოთ აბა, ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, ოი რა არასერიოზულია, ოი რა შეუმდგარი პიროვნებაა, ძალიან, ძალიან შეუმდგარი პიროვნებაა. ვნახოთ აბა, თქვენი გასვლა ამ ურთიერთობიდან რას მოგიტანთ პირველი ვარიანტისთვის. თქვენი გასვლა ამ ურთიერთობიდან რას მოგიტანთ? ამას არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ეს არის დაკავშირებული თქვენს ემოციებთან, რაღაცა ძალიან განიცდით აი ამ პიროვნების დაკარგვას და ეს სულაც არ არის სანერვიულო, ეს პირიქით უნდა მოიშოროთ დროულად თავიდან. და უშოთ აი ეს გავუშვით ახლა წარსულში, ხო? შემდეგ რა ხდება ახლა? აბა ვნახოთ, თქვენს ცხოვრებაში ეს მარტო შაბათი დღის არ არის, როგორც ხედავთ. ვნახოთ შაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს მომავალ პირად ურთიერთობას.
ეს პიროვნება გადის თქვენი ურთიერთობიდან, შეიძლება ითქვას რაღაცა ეს კონფლიქტის ზონა შეიქმნება მისთვის თქვენთან ურთიერთობა და გადის. და ნახოთ აბა, აი ამისი გასვლა და რა იწყება თქვენს პირად ცხოვრებაში. ცოტა პატარა რაღაცა პერიოდი გექნება, ასე ვთქვათ, ტაიმაუტი დასვენების და გონზე მოსვლის, ამ სტრესიდან გამოსვლის. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს სტრესულ მდგომარეობას, თქვენს ემოციურ მდგომარეობას, აი ამ სიტუაციაში ლენორმანი როგორ ხედავს. პირველი ვარიანტისთვის, შაბათ დღეზე და შაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ამ პირად ურთიერთობას, თქვენ სტრესულ მდგომარეობას. თქვენ ნახეთ, თქვენ ხედავთ გზას, ურემი რო გადაბრუნდება, მერე გამოშდება გზაო. ეს ადამიანი თქვენ რომ თქვენი ცხოვრებიდან რო წავა, მერე გამოშდება თქვენი ბედნიერება. ამაში დარწმუნებული ვიყავით. აი ნახეთ, ჩანს გზა ბედნიერებისაკენ, შეიძლება ითქვას სრული დარწმუნებით. გზა ბედნიერებისაკენ, იმდენად რომ იტყვით მერე, რომ სად ვიყავი ამდენ ხანს, რას ვაკვლევინებდი თავს ამ ადამიანსო. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, აბა ვნახოთ. ნახოთ შემდეგ კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები. შაბათი დღისთვის როგორ ხედავს? შაბათი დღისთვის პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს? შაბათი დღისთვის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, სამსახური და ასე შემდეგ. ნახოთება, ნახოთ სამსახურთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით პირველი ვარიანტისთვის ინფორმაცია. ნახოთ, კმაყოფილება ჩანს თქვენი და სიხარული, აღაც პარტნიორული ურთიერთობა არ არის გამორიცხული. აი ნახეთ, მადლი, ღვთის მადლი. როცა გონიათ რომ აი თქვათ, როგორ გადაიკეტა გზა ფინანსების და რაღაცა, შეიძლება ხანდახან გაგიჩნდეს ხოლმე ესეთი ფიქრი, მაგრამ ზუსტად იმ დროს გაიხსნება ხოლმე რაღაცა გზები. აი ეს არის ზუსტად ღვთის მადლი. ეს არის, როცა ისეთ მოულოდნელ დროს გამოჩნდება ხოლმე რაღაცა გზა. ამ დროს უნდა თქვათ მადლობა. ღმერთს უნდა უთხრათ, ღმერთო, ღმერთო, მადლობა. მადლობა არის ძალიან ისეთი მაგიური სიტყვა, მადლიერება. მადლობიდან გამომდინარე, მადლიერება, ეს უნდა გამოხატოთ ყოველი 10 თეთრის შოვნის დროსაც კი, რომ უფრო მეტი წამოყვეს იმ 10 თეთრს გესმით, რომ გაიხსნას ეს ენერგეტიკული არხები. თქვენ თუ მადლიერი არ იქნებით სამყაროს მიმართ, შეიძლება ეს ჩაიკეტოს გესმით, ეს ენერგეტიკული არხი, ფინანსური შემოსავლების არხი. ამიტომ ყოველთვის დიდი მადლობა წარმოთქვით ღვთისა და სამყაროს მიმართ. აქაც ჩანს ესეთი სიტუაცია, კმაყოფილება და მადლიერება. აი მადლი ღვთისგან, ესეთი დახმარება მოდის თქვენზე ფინანსური. შემდეგ ნახოთ აბა თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა როგორ ხედავს? როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას რაიდერი? როგორ ხედავს? როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას? ნახოთ, ჯანმრთელობა, რომელიც თქვენ ხართ ძალიან ემოციური ადამიანი, გულთან მიგაქვთ ყველაფერი, განსაკუთრებით პირადი ურთიერთობა. განსაკუთრებით პირადი ურთიერთობა, აი თქვენ გკლავთ, შეიძლება ითქვას პირდაპირი მნიშვნელობით. თქვენი ემოციები, თქვენი ნერვიულობა, თქვენი დეპრესია, და ამ დროს შემოკარგო, ნახეთ, გაიხედეთ წინ, გაიხედეთ ეს კოშმარი, რაც თქვენ, რაშიც თქვენ იყავით აქამდე, მიდის წარსულში. გაიხედეთ წინ, თქვენ წინ გელოდებათ დიდი ბედნიერება. აი ნახეთ, თქვენ წინ გელოდებათ დიდი ბედნიერება. ეს რაღაცა თქვენი ნერვიულობა ისე გრძელდება. აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება, რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო, როგორც აი პირად ურთიერთობებში ამოვიდა, რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო და სამაგეროდ რაღაც ეს თითქოს დააკომპენსირებს ეს ფინანსური რაღაცა სიხარული და რაღაცა წარმატება ამ თქვენს მარტოობით გამოწვეულ დეპრესიას და მოწყენილობას.
და ვნახოთ აბა ამ შაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ტარო რაიდერი თქვენს მომავალ პირად ცხოვრებას. ძალიან ძნელად გამოდიხართ აი ამ ემოციებიდან, ძალიან ძნელად. აი ნახეთ თქვენი კმაყოფილება, თქვენი გამარჯვება და როგორ ხედავს აბა თქვენს დაოჯახების პერსპექტივას, როგორ ხედავს, აი ნახეთ, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა პირდაპირ ამოვიდა ძალიან ისეთი სერიოზული მამაკაცი, ნუ ეხლა ხვდებით ალბათ რომ ეს გაშლა არის ქალბატონისთვის. ძალიან სერიოზული მამაკაცი, რომელიც იქნება ერთგული და არა ისეთი როგორიც ყავდათ და რომელიც გაუშვით უკვე წარსულში. და ამიტომ შემოკარგვა ღირს ნამდვილად, ღირს ეს ცრემლები, რომ თქვენი ბიოველი გასუფთავდეს. იცით ალბათ, რომ განსაცდელებით სუფთავდება ჩვენი ბიოველი, აი ამ რაღაცა ნეგატივებისგან და რაღაცა ცუდებისგან. ცრემლი ასუფთავებს ბიოველს. და შემოდის თქვენთან ბედნიერება. აი ბედნიერება შემოკარგო, ბედნიერება. პირველი ვარიანტია ეს. ეს იყო ჯამრთელობა, რომელიც პირდაპირ აისახება, ესე იგი პირადი ურთიერთობა აისახება, პირად ურთიერთობაში თქვენი აი ეს დაშორება თუ რაც არის პრობლემა, პირდაპირ აისახება თქვენს ჯამრთელობაზე. ამიტომ გაუფრთხილდით თავს. არაფერი არ გაქვთ სანერვიულო, ყველას თავზე არის რაღაცა ესეთი პირად ურთიერთობაში რაღაც დაშორება, ჩხუბი და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ ახლა სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან ურთიერთობა, როგორ უყვარხართ ხალხს და თქვენ როგორ გიყვართ მათთან ურთიერთობა. ნახოთ აბა, საზოგადოების ურთიერთობა თქვენთან, ოჯახის წევრებთან აგრეთვე. როგორ ხედავს? აი ნახეთ, როგორი თანადგომა გაქვთ თქვენი ახლობლების, ოჯახის წევრებისგან, თქვენი თქვენს მიმართ აი კარგად, პოზიტიურად, კეთილად გულით განწყობილი ადამიანებისგან ისეთი თანადგომა გაქვთ. თქვენ ეს გიმაგრებთ ზურგს და გამარჯვებული გამოდიხართ ნებისმიერ სიტუაციაში. მაგრამ ცოტა არ იყოს უნდობლობა, მოყვებათ უნდობლობა, ვინაიდან ნუ რაც გადაგხდათ ახლა თქვენ ცხოვრებაში, ამის მერე არ არის გამორიცხული, დაკომპლექსებული ხართ, ასე ვთქვათ. და ამიტომ როგორ არის ის ნათქვამი, ბლიშიშით ცხვარი ვის გაუწყვეტია, ხო? თქვენ ახლა აი ამ განსაცდელიდან გამოიტანთ რაღაცა როგორ ვიცი, სიბრძნე გაქვთ მიღებული უკვე თქვენ ამ განსაცდელიდან. ეს არის გაკვეთილი თქვენთვის. უფრო სწორ ნაბიჯებს გადადგამთ, უფრო კარგად გეცოდინებათ ადამიანების შესწავლა, შეცნობა, უფრო სწორად შეცნობა. და ამიტომ თამამად იმოქმედეთ. ნუ გეშინიათ, ნუ რაფრის. თქვენ იმსახურებთ უკვე კარგ მომავალს, კარგს. აი ნახეთ. აი. აქ ჩანს არკანი. და თქვენს გვერდით, თქვენ სურვილების მიღწევა, სურვილების ასრულება და ძალიან უკვე დაბრძენებული, როგორც დაბრძენებული ადამიანი. და მოდით შევხედოთ აბა ლენორმანი რა აზრის არის ამასთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ თქვენ პირველ ვარიანტს. აი ამ ესე იგი აი ამ საზოგადოებაში თქვენი ახლობლები, თქვენი ოჯახის წევრები როგორ არიან ისინი თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი, ვნახოთ. აი ნახეთ, აქაც გამოჩნდა ესე. აი ზურგს გიმაგრებენ, ძალიან ისეთ სიმყარეს იგრძნობთ თქვენ ამ ხალხისგან, თანადგომას. და ეს ერთგვარი, ეს დიდი ბედნიერებაა, ესეცით, როცა ხალხს უყვარხართ. დიდი ბედნიერება, თქვენ სასურველი პიროვნება ხართ ადამიანებისთვის, ირგვლივ მყოფებისთვის სასურველი. ეს ძალიან კარგი, ეს თქვენი თვისების პლუსია, როგორც აი დადებითი პოზიტიური პიროვნება. ხო, შემდეგ და ჩაფიქრებული სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ შაბათ დღეს. ნახოთ აბა, რასაც თქვენ გეგმავთ შაბათი დღისთვის. ეს იქნება დიალოგი ჩაფიქრებულ პიროვნებას, ან საბუთის აღება, გზაზე გამგზავრება დიდ გზაზე, თუ რა ვიცი, რაც არის, რაც გაქვთ ჩაფიქრებული შაბათი დღისთვის. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო რაიდერი ამას. როგორ ხედავს ტარო რაიდერი ამ ყველაფერს, ნახოთ. შაბათი დღის.
შაბათ დღეს. შაბათ დღეს, რასაც გეკმავთ, ჩემოკარგო, ეს ამ სიტუაციაში მოხდება რაღაცის გარკვევა. ან იქით, ან აქეთ. ან იქით, ან აქეთ. მე მგონი გახსოვთ პირად ურთიერთობაში, რაც ამოგივიდათ თქვენ, ხო? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამის გაგრძელებას. ან იქით, ან აქეთ. ან იქით, ან აქეთ. გექნებათ ლაპარაკი, დიალოგი, მაგრამ არც ისე დამშვიდებული. აქ იქნება ლაპარაკი, რო იტყვიან ურთიერთობაზე, რაღაცის გარკვევაზე და სავარაუდოდ, როგორც გამოჩნდა პირად ურთიერთობაში, პირველი ვარიანტის პირად ურთიერთობაში, ვიღაცას თქვენ უშვებთ წარსულში. და აი ეს არის უკვე თქვენი ხსნა, აი ამ რაღაც მძიმე ურთიერთობიდან. შეიძლება იყოს გრძნობები, მაგრამ ადამიანი სულ განერვიულებდეთ, ხო ესე არა? რამდენი წინდათ ესეთი შემთხვევა არსებობს. განერვიულებდეთ და ამიტომ ჯობს, აი რეგულარულად, აი ამ ქრონიკულ ნერვიულობას ჯობია, რომ დაარღვიოთ ეს ურთიერთობა, გაუშვათ წარსულში და იყუროთ წინ. მომავალში, მით უმეტეს, როცა თქვენ უკვე ტაროს ინფორმაციით გელოდებათ კარგი მომავალი, ძალიან კარგი, დიდი სიყვარული და დაოჯახება და ასე შემდეგ. ასე რომ, რაც არის თქვენი გასაკეთებელი, ის დროულად უნდა გააკეთოთ და არი ნერვიულოთ. თქვენ უკვე მიღებული გაქვთ ეს ინფორმაცია, რომ არი ნერვიულოთ და შემზადებული იყოთ წინასწარ. ვინც არის გასასვლელი, ის უნდა გავიდეს. ვისაც წასვლა უნდა, ის გაუშვით. გესმით, ძალით დაკავება არ გამოვა, არ გამოვა, არ უნდა და მორჩა. გარდა ამისა, დაგვახსოვდეს ეს ყველა სამყარო ჩვენ გვიფრთხილდება. აბეზარ ადამიანებს ჩვენ გვაშორებს. ზოგი ნებით მიდის, ზოგი ჩვენი ნებით მიდის და ზოგი თავისი ნებით მიდის. სამყარო გვიფრთხილდება. აი ამ რაღაცა სამყაროს მიერი ამ გაკვეთილებით, აი ამ განსაცდელებით, რომ ჩვენ რაღაცა ვისწავლოთ და ვისწავლოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა. აი ასეთნაირად გვეხმარება ჩვენ სამყარო. მოდით ახლა ძალიან რომ არ გაგვიგრძელდეს, გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. შაბათი დღე. შაბათ დღეს როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტისთვის? შაბათ დღეს როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის? აბა ვნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი ზოგადად როგორ ხედავს თლიანად, აი ამ ყველაფრიანად? შაბათი დღე. შაბათი დღე. აკაც ჩანს, რა იცით, ჩანს ეხლავე გავშიფრავ აი ამას. აქ ჩანს ადამიანთან ურთიერთობა და ვნახოთ ამ ადამიანთან რა გაახლოებთ თქვენ. ჩანს ამ ადამიანთან, აი ეს ადამიანი თქვენ გიქმნით პრობლემას ცხოვრებაში, პრობლემას და მე მგონი ხვდებით თქვენ როგორც უნდა გამოხვიდეთ აი ამ პრობლემიდან. რა თქმა უნდა, ხვდებით და გამოხვალთ კიდევაც. აი, გამოხვალთ კიდევაც. აბა ვნახოთ, შევხედოთ რაიდერს რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია აქვს მეორე ვარიანტისთვის? ხვალინდელი დღე ვიღაცისთვის არის რაღაც ურთიერთობის გარჩევის და ფრთხილად იყავით, კიდევ გაფრთხილებთ. ეს არის გამაფრთხილებელი, შეიძლება ვიღაცა შემოიპაროს, ან შემოპარულია თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გიქმნით პრობლემებს, იცით? რომელიც გიქმნით პრობლემებს და ეს პრობლემა არის მოსაგვარებელი. და თქვენ ამას ყველაფერს ძალიან კარგად აბავთ თავს. მოდით ვნახოთ, რა სფეროშია ეს პრობლემა. შაბათი დღე. პირადი ურთიერთობა ვნახოთ ჯერ. შაბათი დღისთვის, მეორე ვარიანტისთვის. შაბათი დღე. პირადი ურთიერთობა ჩანს ესეთი ძალიან კარგი, სასურველი, კი ბატონო, მე ვნახოთ აბა. როგორ ხედავს შაბათი დღის გადასახედიდან ტარო რაიდერი ამ ურთიერთობას? ურთიერთობას. აქ ჩანს შემოკარგო. ძალიან ესეთი, როგორ გითხრათ, აი მალე რომ მოხდება ეს მოწონება და მალევე რომ მოხდება ეს გადაყვარებაც. რაღაც ისეთი სიტუაცია. სწრაფად შეყვარება, სწრაფად გადაყვარება. გესმით? რაღაც ძალიან ისეთი, რაღაცა ფლირტის დონეზე. შაბათი დღე.
რაღაც აი ესეთი ამოვიდა. ნახოთ, აბა თქვენი გულის ტკენა რამდენად იქნება ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. არა, არა. თქვენ ძალიან კარგად აცნობიერებთ, რომ ეს იყო მხოლოდ გართობა. კი ბატონო, ძალიან კარგი. რომ თქვენ ნერვიულობა არ ჩანს. აი თქვენ ჩანხართ სამაგეროთ. ესეც არის ქალბატონს ეკუთვნის ეს ვარიანტი თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, ჭკვიანი, ბრძენი და შემდგარი პიროვნება. აი ესეთი. მოდით ნახოთ, აბა შემდეგ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, სამსახური. მეორე ვარიანტისთვის შაბათი დღე. როგორ ხედავს და რომ შაბათი დღისთვის მეორე ვარიანტი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური. სამსახური ეს დაკავშირებულია ემოციებთან. ემოციებთან და სტაბილურობასთან. სტაბილური სამსახური, შემოსავალი სტაბილური, მაგრამ ემოციების გარეშე და ალბათ იღლებით, ხო? იღლებით. ეს არ არის ისეთი შემოსავალი, რომ წვალების გარეშე მოგდიოდეთ თქვენ. არ არის ისეთი შემოსავალი. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ სამსახურში თუ სადაც ხართ, იქ გქონდეთ რაღაცა ისეთი გრძნობები, რაღაც საზიყვარულო გრძნობები. აი აქაც ამოვიდა თქვენი სამუშაო, ცოტა დამღლელი და მძიმე. Ну, ეხა ფიზიკურად მძიმე არ არის. შეიძლება რაღაც ადამიანი გონებრივად მუშაობდეს და ისიც მძიმე იყოს და ის კიდევ უფრო მეტად მძიმე იქნება. ხო, ну, რაღაც აი ესეთი. მაგრამ თქვენ კმაყოფილი ხართ აი ამ სამუშაოთი, არის სტაბილურობა და განვითარება თქვენი. აი ამ სამუშაო სფეროს, ფინანსური შემოსავლების სფეროში. ეს რამდენ მე მგონი აქ ჩანს ხელმძღვანელი პიროვნება, არ არის გამორიცხული, რომ ამ ხელმძღვანელი პიროვნებისგან მოდიოდეს რაღაც ყურადღება თქვენს მიმართ. კარგი ყურადღება, კარგი, პოზიტიური ყურადღება. შემდეგ ნახოთ აბა სოციუმში თქვენი ურთიერთობა და ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ნახოთ აბა შაბათი დღისთვის მეორე ვარიანტი. ნახოთ აბა სოციუმში თქვენი ურთიერთობა, როგორ უყვარხართ ხალხს. ხალხს როგორ უყვარხართ? ძალიან უყვარხართ, ჩემო კარგო. ძალიან თანადგომას გიცხადებენ, ყველაფერში გიგებენ ადამიანები. Ну, в любом случае, ისეთ ადამიანებთან გიწევთ თქვენ ურთიერთობა, ვინც გვერდში განან თქვენთან. ახლო მეგობრები და კალოშკები, ოჯახის წევრები. ვისთანაც თქვენ გიწევთ ურთიერთობათან, ამავე დროს არის ესეთი მომენტები, რომ თქვენ სწავლობთ კიდევაც ამ ადამიანებისგან ძალიან რაღაც კარგ სასარგებლო რაღაცებს. თქვენ ხართ მორჩილი ადამიანი, არ ხართ ჯიუტი, აი, არ ხართ ჯიუტი. და იცით რა არის, ნაბიჯის გადადგმა საერთოდ რატომ გიჭირთ რაღაც გადაწყვეტილებების დროს. და შეგიძლიათ ამ დროს რომ მთლიანად დაეხმაროთ თქვენს ახლობლებს, ისინი კარგ რჩევებს გაძლევენ. ყოველ შემთხვევაში თქვენს ირგვლივ არიან ასეთი კარგი ადამიანები, რომელთა რჩევები თქვენ გადგებათ. გესმით? თავისუფლად შეგიძლიათ რომ დაეხმაროთ მათ რჩევებს და გადადგათ ნაბიჯები თამამად. შემდეგ შემდეგ დაგვრჩა ჩანაფიქრი შაბათი დღისთვის, ხო? შაბათ დღეს ჩანაფიქრი დაგვრჩა. როგორ განხორციელდება ეს ჩანაფიქრი, რანაირად, როგორ თქვენ ამ ჩანაფიქრთან და ამ სიტუაციასთან მიმართებაში, როგორ ხედავს ამ ჩანაფიქრს, მოკლედ. ამ სიტუაციას როგორ ხედავს? ამ სიტუაციას როგორ ხედავს? ეს არის გაჩერებული რაღაცა სიტუაცია. რაღაცა მოვლენები მოხდა, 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 კარგი რაღაცები მოხდა, დაგატყდათ თავს, ეს რაღაცა კარგი თავბრუ დამხვევი, შეიძლება პირად ურთიერთობაში, შეიძლება რაღაცა კარიერა, ბიზნესში, რაღაც დიდი ენერგიის ტალღა წამოვიდა, მაგრამ გაჩერდა. აბა ვნახოთ ახლა, რა ხდება ახლა, რაღაცა სიტუაცია. ეს არის დაკავშირებული ოჯახთან. შაბათი დღე ოჯახთან, ეს არის აგრეთვე მოლოდინი რაღაც გზიდან თუ რაღაცისგან, რაღაცა სიტუაციისგან, შეიძლება ვიღაცისგან, რაღაცა ნაბიჯის გადადგმას ელოდებით და თქვენი, აი თქვენ ჩანხართ აქ და სხვათაშორის ეს დასტაში არის ყველაზე მაგიური ქალბატონი, ეს არის
კვერთხების დედოფალი, კვერთხის დედოფალი, რომელსაც შეუძლია ინტუიციურად მართოს სიტუაცია და ადამიანი, ინტუიციურად. აი გაიფიქრებს ხო ვიღაცაზე, რომ აი მაგალითად რატომ არ მირეკავს და ამ დროს შეიძლება იმან დაგირეკოთ, იმიტომ რომ იმპულსურად ეს იმპულსები მიდის, ენერგოინფორმაციული ველი ასე მუშაობს საერთოდ. და თქვენი ენერგოინფორმაციული ველი განსაკუთრებით ძლიერი გაქვთ, თქვენ ინტუიცია და აი ეს შინაგანი ხმა. ხო, აი მოკლედ აი ესეთი მშვიდობიანი, მშვიდობიანად წარიმართება ხვალინდელი დღე. არის უფრო მოლოდინი, მოლოდინის რეჟიმი და თქვენი ინტუიციების გამოყენება. თქვენი ინტუიციების გამოყენება. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ჩვენი დღევანდელი ასე ვთქვათ პროგნოზი პარასკევი მეთქი შაბათი დღის პროგნოზი, შაბათი დღისთვის პროგნოზი სხვადასხვა მიმართულებით. პირადი ურთიერთობა, ჯანმრთელობა, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა და ჩანაფიქრი, ხო, სიტუაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, მე ძალიან მიხარია თქვენი ყოველი მადლიერების გამოხატვა და ტაროს არხის წარმატება პოპულარობისთვის. აქვე შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ არის ყველაფერი წერია იქ, ტელეფონის ნომერი, ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი შეხვედრა ვიდეოს არის საშუალებით, ჩვენი გასაუბრება ვიდეოს არის საშუალებით. თქვენი წინასწარ გამზადებული შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო, თქვენ დასვათ შეკითხვებს, აი ამ კონკრეტულ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. თქვენ იქნებით ამ ინფორმაციებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, რაც არ უნდა მოხდეს, თქვენ უკვე იქნებით ძალიან ისე გაწონასწორებული შეხვდებით ნებისმიერ მოვლენას, ნებისმიერ სიტუაციას. ასეთნაირად მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და სიყვარულით და ჰარმონიით სავსე შაბათი დღე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.